ცხოვრებაში ასე არ მინერვიულია, რაც ამ დღეს ვინერვიულე, იმიტომ რომ მქონდა სამი შეხვედრა და ვერაფერს ვერ ვასწრებდი, იმიტომ რომ სხვადასხვა ლოკაციებზე იყო და პირველი ფოტოსესია მქონდა ინტერნეტ ჟურნალისტვის, იტალიური ჟურნალისტვის. უნდა გადაგვიღო ორი ლუქით. პირველი იყო ეს ულამაზესი კაბალი მისფერი და მეორე პიჯაკი. ამასობაში მოვედი და ისევ სასტუმროში გამოვიცვალე, იმიტომ რომ მქონდა შეხვედრა ვახშამი არც მეტი და არც ნაკლები Netflix-ის პროდიუსერთან. ისეთი საოცარი ამბები მაქვს, მაგრამ ველოდები იმ დღეებს, როცა ეს მოხდება, რომ მე თქვენ გაგიზიაროთ. შემდეგ ისევ დავბრუნდი სასტუმროში და გამოვიცვალე და წავედი ისევ, ნუ ვახშამი არ იყო, ეს უფრო ისეთი შეხვედრა იყო, რაღაც კოქტეილ შეხვედრა მოდელებთან. ერთ-ერთი იქნება თამო სკინს და თამო კოსმეტიკსის მადალენა და ვფიქრობ, რომ იცნობთ ამ ულამაზეს მოდელს. რაღაც წუთნახევარში ისე ადვილად ჩავტიე აი ეს მთელი დღის სირბილი, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ღირდა ყველაფრად, იმიტომ რომ საოცრად პროდუქტიული დღე იყო. აი მეორე დღეს უკვე გამოდიოდი წითელ ხალიჩაზე და ვახშმისთვის ვემზადებოდი.